გამარჯობა, გამარჯობა, როგორ ხართ, მეგობრებო? გიორგი მამარდაშვილი, ლივერპულის ფეხბურთელია. ლივერპულის ყველა გულშემატკივარმა საქართველოში და მსოფლიოში გამოიწერეთ უჯარი მოდ და ლაიქეთ ეს ვიდეო, ზარიზღილაკი ჩართეთ და ყველაფერი იქნება ლამაზად. ამ ზაფხულს ქართულ ფეხბურთში ორი რეკორდი მოიხსნა. ერთი სატრანსფერო და მეორე სატრანსფერო. ჯერ გიორგი მიქაუტაძე გადავიდა ლიონში 18.5 მილიონ ევროთ, სადღაც 20 მილიონ ევროთ, რაც ქართული ფეხბურთის ისტორიაში სარეკორდო თანხა იყო. ახლა ეს რეკორდი გიორგი მამარდაშვილმა მოხსნა. ლივერპულმა 30 მილიონი ევრო გადაიხადა, კიდე 5 მილიონის ბონუსებს წაამატებს, კიდევ შემდეგი ტრანსფერიდან 10%-ს მისცემს ვალენსიას, პლუს 1 წლით დაუტოვებს მამარდაშვილს. მეტი რა ქნან, ლივერპული ვალენსიას არხს თუ გამოიწერს და ზარიზღილაკს ჩაურტავს, სწორედ მეც ფიზიკურად ვერაფერს შესთავაზებ და იმდენად კარგი პირობები შესთავაზა. პირველად ქართული ფეხბურთის ისტორიაში ლივერპულში ითამაშებს ქართველი. პირველად ქართული ფეხბურთის ისტორიაში პრემიერლიგის გრანდში ითამაშებს ქართველი. სიტიში კი ყავდა Manchester City-ში ქართველები, მაგრამ City მაშინ გრანდი არ იყო. არც საშუალო დონის გუნდი იყო. გავარდა ჯერ პრემიერ ლიგიდან, შემდეგ ჩემპიონშიპიდანაც გავარდა. მოკლედ გრანდში, პრემიერ ლიგაში ქართველი არ ყოფილა. ამიტომ შეგვიძლია ვთქვათ, რომ პირველად გვეყოლება პრემიერ ლიგის გრანდში ქართველი. ასევე პირველად ხდება ისტორიაში, რომ Manchester-ის აქციონერი წარმატებას უსურვებს Liverpool-ს. მე გავხდი პირველი აქციონერი Manchester United-ის, ვინც ამას კადრულობს. Liverpool-ს საქართველოში ძალიან ძალიან ბევრი გულშემატკივარი ყავს. წარმომიდგენია რა გრძნობაა შენ საყვარელ გუნდში ქართველი რო ითამაშებს. მეც ერთი წუთით წარმოვიდგინე, რომ Nottingham Forest-ში გადავიდა მამარდაშვილი და არ მომეწონა იყოს Liverpool-ი. რას ნიშნავს მამარდაშვილის Liverpool-ში გადასვლა ქართული ფეხბურთისათვის? ბევრი ადამიანი საუბრობს, რომ პირველ რიგში ეს არის პრესტიჟის ამბავი. რა თქმა უნდა, ეს ტრანსფერი აწევს ქართული ფეხბურთის ავტორიტეტს, თუმცა პირველ რიგში მამარდაშვილის გაყიდვა არის შანსი გავამაგროთ დინამოს სტადიონის პირველი იარუსი. მამარდაშვილის ტრანსფერიდან თბილისის დინამო მიიღებს თავის წილს დაახლოებით 10 მილიონ ლარს. ლივერპულმა მოგცა შანსი საქართველოს ნაკრების თამაშები ისევ ჩატარდეს დინამოზე. ლივერპული გვირემონტებს დინამოს. არადა მაგათ ისეთი მწარე მოგონებები აკავშირებთ დინამო სტადიონთან, რომ გაიგონ მაგათი ფულით შეიძლება სტადიონი გავარემონტოთ, გაგიჟდებიან, არ ვუთხრათ. თუ მოხდა სასწაული და დინამომ ეს 10 მილიონი სტადიონის გამაგრებაზე დახარჯა, მე არ მგონი ახლა ეს ფული ეგრე დაიხარჯოს, მაგრამ თუ ისე მოხდა, რომ დინამომ სტადიონის გამაგრებაზე დახარჯა ეს ფული, სამართლიანი იქნება სტადიონს სახელი შეეცვალოს, მეორე იარუსი იყოს ბორის პაიჭაძის სახელობის და პირველი იარუსი მამარდაშვილის სახელობის. მოკლედ, წარმატება გიორგის ჯერ ვალენსიაში წელს და გაისად უკვე ლივერპულში და გადავიდეთ რუბრიკებზე. სპორტის პრესის მიმოხილვა გვექნება დღეს. რა თქმა უნდა, მამარდაშვილის ლივერპულში გადასვლა არის ქართული სპორტის პრესის მთავარი თემა. პრინციპში არა მარტო ქართულის, მსოფლიოს ყველა წამყვანი გამოცემა წერს მამარდაშვილის ტრანსფერზე. BBC: ლივერპულმა შეათანხმა გარიგება ვალენსიას მეკარე მამარდაშვილზე. New York Times: გიორგი მამარდაშვილი და განსაკუთრებული ძალა, რომელმაც ის ლივერპულის გზაზე დააყენა. Sky Sports: არნე სლოტის პირველი გარიგება ლივერპულმა მეკარე ვალენსიადან დაიმატა. Leader Sporti: ნეტავ ატლეტიკოს ეყიდა. რატო, აი რატო? მამარდას მადრიდში წასვლას თუ გულშემატკივრობთ, მან ატლეტიკოზე უკეთესი გუნდიც ვიცი. რაღა ატლეტიკო? დედამიწაზე სულ 3 გუნდი არსებობს, ვინც რამე კომპონენტში ლივერპულს შეიძლება ამჯობინო: რეალი, მილანი და Manchester United. რეალი და მილანი ჩემპიონთა ლიგის ტიტულებით ჯობნიან, Manchester-ი ინგლისის ჩემპიონობების რაოდენობით. Manchester-სა და მილანში მტერი გადავიდა და დარჩა რეალი.
ანუ ერთადერთი გუნდი, სადაც შეიძლება ეხლა ესე ინატრო რომ ნეტა იქ გადასულიყოს, არის რეალი. სხვა ეხლა ლივერპულზე რატო უნდა თქვა რომ ნეტა სხვაგან გადასულიყო. რავი, თან ჯერ რა დროს ტრანსფერის შეფასება 1 წლის შემდეგ უნდა ჩავიდეს ლივერპულში და მოდი 2 წლის შემდეგ შევაფასოთ ეს ტრანსფერი სად ჯობდა და როგორ ჯობდა. შემდეგი სათაური ხო სხვა თემებზეც გადავიდეთ. შემდეგი სათაური სპორტალი. ოსიმენი ფასდაკლებით. მეგობრებო, ვინმე თავდამსხმელს თუ ეძებთ, კაი ფასდაკლება ოსიმენზე. ნაპოლის პეიჯზე დააკომენტარეთ ლათინურად რა ხირს და ადმინი პირადში მოგწერთ. იქ არ გიწერენ პასუხს, იქ პირადში მოგწერენ. ისე დელაურენტისი კი არის ღირსი, შერჩეს ოსიმენი თავისი 10 მილიონიანი ხელფასით. გაგეყიდა შარშან, როცა ნადირობა იყო ოსიმენზე. ნახავ ეხა ვინ გადაგიხდის 130 მილიონს ოსიმენში, ორი დღე დარჩა ფანჯრის დახურვამდე და მერე მე გავიცინებ. ასე იცის წუწურაქობა ძმაო რა. შემდეგი სათაური. გიორგი მამარდაშვილმა ბიო განაახლა. თავიდან გული კინაღამ გამისკდა. მაგრამ მალევე დაუმშვიდდი, გამახსენდა რომ წავიდა ის დრო ჩვენი ფეხბურთელები ბიოს რო ეწეოდნენ. ეს სხვა თაობა არის. ამიტომ დაუმშვიდდი და გავხსენე სტატია. სადაც კითხულობთ. გიორგი მამარდაშვილმა ლივერპულში გადასვლის შემდეგ ინსტაგრამის ბიო განაახლა. მორჩა, სულ ეს არის სტატია. ეს იყო თლიანი სტატია არის ეს. ადრე რო სტატიის დაწერას კვირების მუშაობა რო სჭირდებოდა, ერთი კვირა რო მუშაობდი სტატიაზე და კვლევა და მასალა და რაღაცა და ეხა ერთი წელი და ლიონელ მესიმ გაიღიმა და აჭერ გამოქვეყნებას და ეგა სტატია დაწერე. დღეს 10 სტატია დავწერე. ტრადიციულად პრესის მიმოხილვას დავასრულებთ სოფლიო სპორტით. სათაური. ფიგუს ცოლი ბოტოქს ელაციცება. ეს არის სათაური. სტატია იწყება გენიალურად. ლეგენდარული პორტუგალიელი ფეხბურთელის ლუიშ ფიგუს ცოლი, ყოფილი მოდელი ელენ სვენდინი უკვე 49 წლის მოიყარა. ქალის ასაკზე საუბრისას პირველად გავიგე ეს ტერმინი მოიყარა. გოგოებო დაწერეთ კომენტარებში ამაზე უარესი ზმნა, რა შეიძლება გამოვიყენოთ ასაკზე საუბრისას. ძალიან მაგრად გრძელდება სტატია, მოკლედ 49 წლის მოიყარა და ტრის გულის გასახეთქად და მოყრის საამებლად კვლავ შესანიშნავ ფორმაშია. ცხადია, ძველებური სინორჩე წარსულს ჩაბარდა, მაგრამ გარეგნული კუთხით ახლაც ბარეორ ახალგაზრდა ლამაზ მანს ამოიჩრის იღლიაში. აი ესე გრძელდება. 49 წლის კი მოიყარა, მაგრამ ბარეორ ახალგაზრდა ჯობიაო რა, ეს არის მოკლე შინაარსი უფრო შეურაცხყოფელი ტერმინებით. ეს როგორი სტატიაა, იცით? ვინც არ უნდა წაიკითხოს, ყველას რო ეწინება. ანუ არც ფიგუს მოეწონება ეს სტატია. არც მის ცოლს და არც ბარეორ ახალგაზრდას. ან არავინ კმაყოფილი რო არ დარჩება ისეთი სტატია. არა და თითქოს ქებაა, ხო? მაგრამ არ. ამით სპორტის პრესის მიმოხილვა დასრულებულია, თუმცა არა. არ არის დასრულებული. პირველად ამ რუბრიკის ისტორიაში დღეს გვექნება გაზეთიც, ფიზიკური გაზეთიც, ჩვეულებრივი. შემთხვევით ხელში ჩამივარდა სოფლიო სპორტის ძველი ნომერი. ამ წლის 8 აპრილის ნომერია. 8 აპრილი, ორშაბათი, 2024 წელი. შემთხვევით არქივამ მომცა. გაზეთია რა, არაფერი განსაკუთრებული, ჩემპიონატების ცხრილები, სტატისტიკები, აი როგორც იყო ყოველთვის რა, ისეთი. ჩემი ყურადღება მიიქცია მისამართმა. ეხლა წაიკითხავთ სოფლიო სპორტის მისამართს. მისამართი: მეტრო ღრმაღელეს მიმდებარე ტერიტორია. ეს არის მისამართი რა. მოკლედ მეტრო ღრმაღელეზე ამოხვალთ. იკითხავთ და იქ ნებისმიერი მიგასწავლით, სად უნდა მიხვიდეთ რა. გაზეთი რეგისტრირებულია თბილისის ნაძალადევის რაიონის სასამართლოს.
მაგარი ნაცვალები ხალხია ესეც. ძალიან ბევრი წელია გაზეთი ფიზიკურად არ მქონია, ანუ არ წამიკითხავს, ონლაინ კითხულობ ხოლმე ყველაფერს და აღმოვაჩინე, რომ გაზეთებში რეკლამა სამწუხაროდ აღარ არის პოპულარული. მე როცა გაზეთებს ყიდულობდი აქტიურად, მაშინ თითქმის ყველა გვერდზე იყო ხოლმე რაღაც რეკლამა, მინიმუმ ერთი რეკლამა ყველა გვერდზე იყო. როგორ ჩანს, ინტერნეტმა მოკლა საგაზეთო რეკლამები. ერთადერთი რეკლამა, აი ამ 16 გვერდიან გაზეთში ერთადერთი რეკლამა წაგიკითხავთ. პოტენციის დაქვეითება. პროსტატიტი, ადენომა, ხშირი შარდვა, შარდის შეკავება, შეუკავებლობა, წვა, ქავილი, რაღაცა ცენარეული პრეპარატები, თუ კუჩვენების გარეში 100%-იანი გარანტიით. ექიმი მზია. ეს არის ერთადერთი რეკლამა მთელს გაზეთში, რა და. ცუდია, ცუდია სარეკლამო რეკლამების გარეშე ვერ გამვითარდება სპორტის პრესა და ზოგადად პრესა და. რა ვიფიქრე, იცი? უჯარი მოდის რეკლამა ხوار გავაკეთოთ გაზეთში. ხო და მეტი ამ შევეხმიანები უახლოეს მომავალში რა და შევთავაზებთ ცოტა მიმდებარე ტერიტორიაზე. ხო და რა, ჩემი სურვილია რომ ცოტა დავეხმაროთ ბიზნესს, რა ვიცი, სადოთ. ვიფიქროთ ამაზე. აქ იმდენი სტატისტიკა ვნახე. იმდენი სტატისტიკა არის ამ 16 თითქმის ო სტატისტიკაა, რომ გადავწყვიტე, რომ მე მგონი ჩვენც უნდა განვაახლოთ რუბრიკა სტატისტიკის მოყვარულთათვის. რუბრიკა სტატისტიკის მოყვარულთათვის. ლივერპულმა 2024 წლის ზაფხულის სატრანსფერო ბიუჯეტის 100% ქართველ ფეხბურთელებზე დახარჯა. მამარდას გარდა ერთი თეთრიც არავისე დაუხარჯავთ. ცოტა ხნის წინ დაიწერა, დღეს რამდენიმე საათის წინ დაიწერა, რომ კიეზას ყიდულობენო და იმედია ჩაიშლება ტრანსფერი და ხუმრობას არ გამიფუჭებენ. მინდა რომ ეგეთი სატრანსფერო ფანჯარა იყოს, რომ მთელი თანხა ქართველ ფეხბურთელზე დაიხარჯოს. მამარდაშვილი გახდა ისტორიაში ყველაზე ძვირადღირებული ქართველი. არა მარტო ფეხბურთელი, ზოგადად ქართველი. რა ისტორიკოსი კაცი ხარ, ვინმე შე 100 მილიონი ლარი ქართველში გადაუხდია რამე სფეროში, არა ხო? წელს ხონის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტი 16 მილიონი ლარია. ლივერპულმა ხონის 6.5 წლის ბიუჯეტი გადაიხადა მამარდაშვილში. მამარდა წარმოშობით ხონელია და მაგიტო ავიღე ხონის სტატისტიკა, თუ ვერ გაიგეთ ვინმე მაგ. საფეხბურთო კლუბმა სამტრედიამ წვრთნელი შეცვალა. მიმდინარე სეზონში 10 ქართული კლუბიდან 6-მა უკვე შეცვალა მწვრთნელი. შეგახსენებთ, გასულ სეზონში 10-დან 10-მა კლუბმა შეცვალა მწვრთნელი სეზონის განმავლობაში. წელს ისე მიდის საქმე, რომ ვიღაცამ შეიძლება მთელი სეზონი გაძლოს, მეგობრებო. ნახოთ, თუ ვინმე გაძლებს, სტუმრად მოვიწვიოთ და პატარა საჩუქარი გავუკეთოთ უჯარი მოდა, რომ მწვრთნელი, რომელმაც ისე იმუშავა მთელი სეზონი საქართველოს ჩემპიონატში, რომ არ გაუშვიათ სამსახურიდან. იმედია სტივ კინი არ იქნება მათ შორის, ვინც სეზონის ბოლომდე გაძლებს და იმედია მალე დაგვემშვიდობება ქუთაისის ტორპედოს მთავარი მწვრთნელი, მომავალში უსურებ წარმატებას. რაც შეეხება გათამაშებას, უნდა გამოვავლინოთ ბუდუ ზივზივაძის მაისურის მფლობელი. თავისი ხელმოწერით და ყველაფრით, ორიგინალი მაისური თვითონ ბუდუს ხელმოწერით. 471 კომენტარიდან ერთი მოიგებს ბუდუს მაისურს, რომელიც აქ არის თავისი ხელმოწერით და ყველაფრით. ხელში არაფერი მიჭირავს, როგორც ხედავთ, და მოდი ვნახოთ გამარჯვებული. საბა ჩიკო ბავა, მე მომე წავიღებ, არ არის პრობლემაო. წაიღე ძმაო. მაგას ვაკაცდებ უმებ. ვულოცავ საბას, მოგწერე საბა შენი ტელეფონის ნომერი ჩვენს Facebook გვერდზე და დაგიკავშირდებით და შეგითანხმდებით, როგორ გქნათ რანაირად ასე შემდეგ. მადლობა მეგობრებო ყურადღებისთვის. დღეს არ ვათამაშებთ არაფერს, იმიტომ რომ აღარ დაგვრჩა არაფერი გასათამაშებელი, თუმცა რაღაცებს მოვიძიებთ. მამარდას მაისური ალბათ. ხო, მამარდას მაისურს ალბათ ჯერ დააგვიანდება ერთი წელი, ამიტომ სხვა მაისურებს მოვიპოვებთ რაღაცებს და 20000 გამომწერზე რო ავალთ. აუ. თქვა? არა, არ ვიტყვე, აი სასწაულები მოხდება ხალხო და მიჯერეთ.
ამიტომ გამოიწერეთ არხი ეს ვიდეო და ლაიქეთ, ზარისხილა კი ჩავთოთ და ერთი კვირით გემშვიდობებით. It's a three-pointer.